მაიკო, რას მოვიდაპარაკე? საკმაოდ მიიღე ეხლა. მიიღე მოწმენი საქმე. აბა, გამოვედი, განვაგრძოთ, დიახ, საუბარი რა. აბა, გამოვედი, განვაგრძოთ საუბარი, დიახ. მაიკო. მაიკო, რა გჭირს? დაანებე თავი, მოდი. რა? მოდი. რა, კარგად არ იყო, კაცო. რა არის და ასეთი საოცარი ჩვევა აქვს მაიკოს, მოკლედ. ვინმემ თუ არ უცეკვა ლათინური ცეკვა ჩაჩაჩა. დილით, ხო? ისე სულ აი ესე ხასიათზე იქნება მთელი დღე. აღარ შემიძლია რა. რა დავაშავე, არ ვიცი რა ვქნა. მე ვერ ვცეკვავ ხოლმე, მყავს ხან ვინ ამომყავს მეტექსონეც ხან ვინ ამომყავს, ხან ვინ გამომყავს ჩემი მეზობელი, ის და აი ესეთ დღეში ვარ რა, აღარ შემიძლია. მიდი კაცო. მიდი ერთი ლათინოამერიკული ჩაჩაჩა არა ისაა ასეთ რამეს მედიცინა არ იცნობს. ეხლა გაიცნობს ირაკლი. მაიკო ძალიან თხოვ რა, მითხარი რომ მატყუებს ეს რა მოგივიდა რა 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 და რა სახით მიყურებს კაცო? ნუ მაიკო მატყუებს. ორი, სამი, ხუთი. მოვედი, მოვედი, ჰა, ჰა. ო! ჰა. ბოდიში. ფიქრებით დათო, არ გსხვენია? ორი დღით ვარ მოსული და ასე უნდა მომექცე კაცო. ბატონო ირაკლი, რაც თქვენ სამი წლის განმავლობაში მე მამასხარავეთ, მე მაქვს ორი დღე და ამ ორ დღეში უნდა ამოვიღო ყველაფერი. კარგი რა, კარგი..